Swadaswa gamotsemebshi periodikashi an internet portalebze gamokveqnebuli kartveli tserlebis motkhrovebi romlebidan 15 sauketeso chveni azrit sheircha. Ne tsomatsar datarigebuli tslebit kho im tslis sauketesobi archebuli da es mis istoria etseva 21 sauketes dasatsqisidan 2002 tsels gamovida pirveli krebuli da shedioda 2001 2002 tslis motkhrovebi. Kan kvit rom am gamotsemas arak pretenzia rom aris rogori obyekt აბა როგორია სუბიექტური? სუბიექტურია, ნაწილობრივ სუბიექტურია, მაგრამ ეს გამოხატავს გამომცემლობის და ამ კონკრეტული შემდგენლობის პოზიციას, რომელსაც ასევე პრეტენზია აქვს იყოს ობიექტურები ლიტერატურაში. მე მგონი საერთოდ ხელოვნება სუბიექტური მსჯელობის საგანია. თუმცა რა სიტუაციაა, მაინც საინტერესოა, იმიტომ რომ გამომცემლობა ალბათ რეალურად ყოველთვის აკვირდება, თქვა კომერციული თვალსაზრისით ყველაზე წარმატებულ გამოცემებს ან სხვა რაღაცა ფაქტორებს რითიც დასაწყისში როდესაც ამკრებულის გამოცემა დაიწყო მაგდროს თანამშრომელი არ ვიყავ მაგრამ სავარაუდოდ იგივე პრინციპი იყო ეს არის ის პერიოდი როდესაც არც ისე ბევრია ქართველი მწერლები არც ისე ბევრ წიგს გამოსცემენ ძნელია მათ წარმატებულობაზე ისაუბრო შესაბამისად გამომცემლობამ პირიქით ხელი უნდა შეუწყოს აი ესეთი პროექტებით და ერთ-ერთი ეს იყო რომ შეარჩიეს საუკეთესო და შეთავაზეს მკითხოს ეუბნებიან რომ წაიკითხეთ კარგი მწერალია და შემდეგ შეთავაზება არასაკვირო ტექსტები თუ მომხდა რა ანკრებულს უკაცრავად სადებიუტო ტექსტები კი ძალიან ბევრი და დებიუტანტი მწერლები რომლებიც შესულან ამ 15 საუკეთესოში შემდეგ თითქმის ყველას გაგრძელებია წარმატებით სამწერლო კარიერა ექსტრა მომინტერესებს თუ გაქვთ აი ინფორმაცია გასული წლის ნაწარმოებებიდან ერთ-ერთი ხო? კი. რაოდენობრივად გაიზარდა წლის განმავლობაში დაწერილი ესე. აი 201 წელი რაოდენობა? შერჩევა უფრო რთულია. როგორც მეტი და მეტია. დიახ. შეიძლება რამდენიმე წიგნი არის, აი მაგალითად პირველი ახაც ხედა 2006-2007-დან. ამ პერიოდში იმდენად ცოტა მოთხრობა იწერებოდა, რომ ერთი წლის განმავლობაში ერთი კრებულის გაკეთება შეუძლებელი ხდებოდა და ორი წლის ნაზავი კეთდებოდა. ლევანდელი მაგალითად ეს დინამიკას რა შევხედოთ წელს უკვე იმდენი მოთხრობას შორის მოგვიწია მარჩევანის გაკეთება და 15 საუკეთესო სარჩევა რომ ნამდვილად სახეზე არის ეს ძალიან დიდი პროგრესი რომ ამ გაცილებით მეტი პარასაკის მწერლებიც ხო არიან ჩვენ კი აი მაგალითად 2015 წელს კრებულში გვაქვს ძალიან ახალგაზრდა და ასაკი აი მწერლები ძალიან ბევრი და მაგალითად ივა ფეზუაშვილი ცოტნე ცხედიანი ლიალი კოკელი ეს ავტორები ძალიან ახალგაზრდები ცოტნე ცხედიანი წელს არის წელს გამოვიდა მისი დებიუტო კრებული, ამიტომ ძალიან გვიხარია რომ ეს ასაკი ასაკეზეც მიენიშნება, რომ უკვე თეორია არის. საკმაოდ. მომხარების გამო ძიდი მოთხონა, ესეც აი ამ გამოცემაზე. ვისაც აინტერესებს თანამედროვე ქართული ლიტერატურა და პროცესები, რაც მედის ქართული ლიტერატურაში, ყველას აინტერესებს 15 საუკეთესო. შესაბამისად, ეს გარკვეულ გზამკვლევია ქართული ლიტერატურით დაინტერესებულების. რა პროცესები მედის ქართული ლიტერატურაში, ბარემ აქ ხარცზე ბარემ გაგვანდეთ. ერთი მთავარი ტენდენცია რაც ჩემს ძლა შევამჩნიო არის ქალი მწერლების ძალიან წინ წამოსვლა. აი მაგალითად პირველ კრებულში არც ერთი ქალი მწერალი არ არის შესული. ახლა 7-ია უკვე. ოი რა კარგი. ეს ბოლო ეს ბოლოში ჟანრობრივად ანუ უფრო გაიშალა მრავალფეროვნება. ჟანრობრივადაც გაიშალა მრავალფეროვნება, შემოვიდა ჰორორი, ფანტასტიკა, ეს თანამედროვე სოფლიო ლიტერატურაში რა ტენდენციებიც არის იმის მაგალითად ლაშამირ მილორავას მოთხრობა წელს არ შესულა, მაგრამ შარშა ჰორორი ჟანრი იყო და გარდა ამისა ფავორიტები არიან, რომლებიც გინდა არ გინდა მაინც ხვდებია ყოველ წელს. არიან ესეთ სახელმწიფოები, რომლებიც კი, ერთ-ერთი არის ლაშა ბუღაძე. ბესო ხვედელიძე თითქმის ყველა კრებულშია შეყვანილი. მაგობდით კიდეც რომ ბესო ხვედელიძე შეუძლია გამოსცეს ბესო ხვედელიძეს 15 საუკეთესო. კი, მალე მოგროვდება. ეს 12 კრებულია და კიდევ 3 წელიც 3 საუკეთესო. საუკეთესო.
მინდა და მეკითხა თარგმნელობით მხარეზე, ასე ვთქვათ, გამომცემლობებში. მოთხოვნა, ნუ, ორად იყოფა აზრი. ერთნი ამბობენ, რომ ვიღა კითხულობს ახლა დღეს, ახალგაზრდები არაფერს არ კითხულობენ და ასე შემდეგ. მეორენი არიან, რომლებიც ხედავენ, როგორ დგას რიგები ხანდახან წიგნის მაღაზიებთან წიგნების შესაძენად. როგორ იყოფა, ასე ვთქვათ, ქართული ლიტერატურის მოყვარული ახალგაზრდები, უცხოური ბესტსელერების, ასე ვთქვათ, მწყურვალე მკითხველები, რა სტატისტიკა აქვს ბაკურს ვაკაურის გამომცემლობას? ჩვენი გამომცემლობა პრინციპში დღეს ყველა, თითქმის ყველა წარმატებულ და ცნობილ მწერალს, ქართველი მწერლის ნაწარმოებს გამოსცემს და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ინტერესი ქართული ლიტერატურის მიმართ, რა თქმა უნდა, იზრდება, თუმცა, რა თქმა უნდა, ვერ შეედრება იმ ინტერესს, რომელიც არის ნათარგმნი ლიტერატურის მიმართ. ეს ბუნებრივიც არის, რადგან იქ უფრო მრავალფეროვანი არჩევანი, რადგან ჟანრობრივად, კულტასაკობრივად და სხვა ძალიან დიდი არის არჩევანი და ჩვენი გამომცემლობა მაქსიმალურად ცდილობს, რომ აბსოლუტურად ყველა გემოვნების და ასაკის მკითხველისთვის თანაბრად თარგმნოს. თუმცა მინდა ეგვანს ეს გამოეხმაურო და ჩემი დაკვირვებით აი სტაგნაციიდან გამოვიდა უკვე ერი, ასე ვთქვათ, ხო, რაღაცა პერიოდი იყო, აი მართლა არავინ არაფერს არ კითხულობდა არც ერთ ასაკობრივ კატეგორიაში, არც ერთ ცენაზე და არც ერთ ჟანრში. ნუ ეს ცხოვრების ხო რაღაცა პერიოდი იყო, საშინელი პერიოდი იყო და ნამდვილად გამოცოცხლებული ამ თვალსაზრისით. კი, კი, ეს ტენდენცია, რა თქმა უნდა, ძალიან სახეზია. ჩვენ ყოველწლიურად ვხედავთ, როგორ იზრდება მკითხველების რაოდენობა, თუმცა, რა თქმა უნდა, ეს არ არის საკმარისი და ჩვენ ძალიან დიდი სურვილია და ჩვენ თითოეული გამოცემა ამისას ამსახურება, რომ მაქსიმალურად ყოველთვის საინტერესო წიგნები გამოვცეთ, რომ მეტი ადამიანი დავაინტერესოთ წიგნებით. ფესტივალებით ალბათ, რომელიც აგერდებით. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ რაც მეტი ესეთი სივრცე შეიქმნება მკითხველებისთვის, რაც მეტი ესეთი საინტერესო ღონისძიებები დაიგეგმება იმისთვის, რომ ადამიანები წიგნთან უფრო ახლოს მივიდნენ და დაინტერესდნენ, მით უფრო სწრაფად დავინახავთ შედეგს, რომ გავზარდოთ კითხველების რაოდენობა. ეს შეიძლება კითხოს, მაგრამ მე მგონია, რომ წერილებსაც ჭირდებათ ხელის შეწყობა, იმიტომ რომ მსოფლიო გამოცდილებას თუ გავეხსენებ და გავითვალისწინებთ, ხო ძალიან ბევრი დახმარება აქვს, ასე ვთქვა, დახმარება არა მატერიალური, არამედ რაღაცა ხელშეწყობა აქვთ, ხო, არის რაღაცა რეზიდენციები, სადაც შეუძლიათ უსასყიდლო წავიდნენ, წერონ, ხო, მუზეუმი. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია მწერლების მხარდაჭერა, სამხრივ სახელმწიფოს თავის საქმეს აკეთებს და ჩვენი მაგალითად ეს პატარა მცდელობა, თუნდაც აი მკრებული შედგენით და ყოველ წელს საუკეთესო მოთხრობის დაჯილდოებით, მოთხრობის ავტორებს დაჯილდოებით, სწორედ ამის ასამსახურება, როგორც ნინა მაღნიშნა, წინა გამოცემებში და წინა კრებულებში იყვნენ დებიუტანტი მწერლები, რომლებიც პირველად მოხვდნენ ასეთ კრებულში, მაგრამ დღეს უკვე მათ ძალიან ბევრი ადამიანი იცნობს. სწორედ ამას ემსახურება ეს მიზანი, რომ რაც მეტი ლიტერატურული პრემია იარსებებს, მით მეტი იქნება დაინტერესება და მოტივაცია მწერლებისთვის, რომ უფრო აქტიურად წერონ და უფრო დიდი შესაძლებლობა ექნებათ, რომ კითხულამდე მიიტანონ თავისი ნაწერი. თარგმანებს მინდა დაუბრუნდე, ასეთი მოსაზრებაც არსებობს თარგმანების ხარისხთან დაკავშირებით, თქვათ, ორიგინალი ენიდან თარგმნა თუ რუსულიდან თარგმნა ხშირ შემთხვევაში, ხო? თქვენი გამოცდილების ხედვა როგორია ამასთან დაკავშირებით და რა არჩევას აკეთებ? რა თქმა უნდა, სასურველია და ძალიან კარგი იქნებოდა, რომ აბსოლუტურად ყველა ნაწარმოები ორიგინალი ენიდან თარგმნებოდეს, თუმცა ძალიან ხშირად ეს არის შეუძლებელი, რადგან ძალიან რთულია, ჩვენთვის პრიორიტეტი არის თარგმანის ხარისხი და ძალიან რთულია ზოგიერთი ენის ესეთი თარგმნელი იპოვა, რომ ხარისხზე ქონდეს პრეტენზია. მაგალითად, ახლა გუშინ ჩამოგვივიდა იაპონელი, ძალიან ცნობილი იაპონელი მწერალის ჰარუკი მურაკამის არაჩვეულებრივი წიგნი „ნორვეგიული ტყე“. სამწუხაროდ ძალიან რთულია იპოვა კარგი მთარგმნელი, რა თქმა უნდა, ალბათ არსებობენ, კი, რა თქმა უნდა, თუმცა ჩვენი ჰარუკი მურაკამი არის ინგლისურიდან ნათარგმნი და აქ მინდა რომ კომპიუტერზე აგოთ მისინგ წიგნების ინგლისურ თარგმანი არის ძალიან კარგი, თვითონ ჰარუკი მურაკამი ძალიან კარგად იცის ინგლისურ და აბსოლუტურად ყველა მის თარგმანს ინგლისურზე თავად ამოწმებს, ამიტომ მე მინდა მკითხველს ვთქვა, რომ არ შეეშინდეთ ამენიდან მეორადიენიდან ნათარგმნი წიგნის წაკითხვა, რადგან ეს არის ძალიან ახლოს დედანთან და ძალიან კარგად შესრულებული თარგმანი. თუ გვექნება შესაძლებლობა, რომ ყავდეს ბევრი მთარგმნელი ესეთი ცოტა იშვიათი ენებიდან, თქვენ რა თქმა უნდა მოხარულები ვიქნებით, თუმცა არჩევანის გაკეთება გვიწევს. ეს ნიშნავს იმას, რომ რა თქმა უნდა, ინგლისური ყველამ უნდა იცოდეს, მაგრამ მეორე ენაც დაუმატოთ, იმდენი ლამაზი და საინტერესო ენა მსოფლიოში, ხო? ნუ შემოვფარგლებით ბავშვებს, ვინც მშობლებს მიემართავ.
სხვაენებიც უნდა ვისწავლოთ. თუმცა თარგმნელობით ის სფეროს, ასე ვთქვათ, ხელშეწყობაც უნდა იყოს პრიორიტეტი, რაც იმას ის არ იყოს. აუცილებლად. ესე იგი, ამ ფესტივალმა დაგვანახა, რომ მომავალ წელსაც ჩატარდება. ჩვენ უკვე კვირას 8 საათზე დასრულდა ფესტივალი და მაშინ საორგანიზაციო ჯგუფი უკვე საუბრობდით, რამდენად გრანდიოზული იქნება მომავალი წლის ფესტივალი. უკვე მართლა ერთი სული გვაქვს, როდის დავიწყებთ მომავალი წლისთვის მზადებას, გაცილებით მასშტაბური და ისეთი სერიოზული გეგმები გვაქვს 2016 წელთან დაკავშირებით და ძალიან დარწმუნებული ვართ, რომ უფრო კარგი და საინტერესო გამოდგება. დარწმუნებული ვარ, რომ ეს ამცდელობა, რომელიც იყო და გაამართლა, რა თქმა უნდა, შემდეგ წელიწადს უკვე ბევრი შეში მოპირიც დაესერება, სამწუხაროდ ვერ მოვედი, მაგრამ მე მთელი დღის განმავლობაში ვიყავი, კი ადაპტირებულია იმენთოლის შესასვლელები, ამიტომ ძალიან პირად ძალიან გამიხარდა, რომ რამდენიმე ცი ლიტერხეულება არ იცის, ისეთი პირი, ასეთი პირი, ყველასთვის ჰაერში ვიყავი გამოკეთებული. საკუთარი ოცნების ასახდენად იყო წასული ჰაერში გამოსაკიდებლად. ერთხელ ქარის ხმამეს მის ბუში. შელექსების შეგვიდა, ცხოლექსების წერა. კი. ერთხელ კიდე გადმოხტები და მე. აი მაგრამ ვაკურსი ვაკავის გამომცემობას, რომელიც დიდი პერიოდის განმავლობაში იყო ჩვენი გადაცემის და არის ჩვენი გადაცემის მეგობარი. ხო, იყო რასკენად. იყო პირად არის. წარმატებებს გისურვებთ, ბევრ მკითხავს, ბევრ ახალ პროექტს და სიამოვნებით გიმასპინძებთ. დიდი მადლობა, მოწყობილი ჩვენ კი უნდა შევისვენოთ ცოტა ხნით და მნიშვნელოვანი თემის აღიბრუნდებით. განათლება უსინათლოთათვის. როგორ უნდა გახდეს უსინათლოთათვის განათლება ხელმისაწვდომი? ახალი პროექტი